Frankfurtis Tignis Bazrobis prezidenti Kartul Kultura setsneba Jürgen Bosi sakartveloshi meoret chamovida. Misi vizitis mizani 2018 tslistvis mzadeba, rotsa sakartvelos Frankfurtis Tignis saertashorisho bazrobaze sapatio stumris statusi tsartkeba. Უძველესი ადამიანის ნაშთის შესწავლა იურგენ ბოსისთვის ქართული კულტურის გაცნობის ნაწილია. Ამ მიზნისთვის ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის პრეზიდენტი საქართველოში მეორედ საგანგებოდ ჩამოვიდა. Მას აინტერესებს ყველაფერი ქვეყანაზე, რომელიც 2018 წელს ფრანკფურტის წიგნის ფესტივალის საპატიო სტუმარი იქნება. Საქართველოს შესანიშნავად ერგება იმ კრიტერიუმებს, რითაც ის საპატიო სტუმრად შევარჩიეთ. ესაა საგამომცემლო საქმიანობა და ამბის თხრობის კულტურა. Ასევე ეკონომიკა და ამას აქვს პოლიტიკური ასპექტიც. Აქ ძალიან ბევრი ქალი ავტორია, რომლებიც ყველა ასპექტზე წერენ. Ეს შეიძლება ზღაპარსაც გავდეს, მაგრამ არის ძალიან პრაგმატული ნაწერები, რომლებიც საქართველოში ცხოვრებას ასახავს. მეორე რამაც გამოოცა, ის იყო რამდენად ღიად ლაპარაკობენ ქართველი ავტორები დღევანდელი საზოგადოების ვითარებაზე. Საპატიო სტუმრობა ნიშნავს, რომ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის გახსნამდე რამდენიმე თვის განმავლობაში ქართულ მხატვრობას, თეატრს, კინოს, მუსიკას, საგამოფენო და საჩვენებელი სივრცეები ინტენსიურად დაეთმობა. ბაზრობის გახსნისას კი საპატიო სტუმარს უსასყიდლოდ გადაეცემა 1500 კვადრატული მეტრის პავილიონი. საქართველო იმედოვნებს, რომ უდიდეს ბაზრობაზე თავის გზავნილს მსოფლიოს მიაწვდის. მთავარი მესეჯი არის ის, რომ საქართველო თავის ისტორიულ ევროპულ აჯახს უბრუნდება, ერთ-ერთი საუკეთესო პლატფორმა არის იმისთვის, რომ ევროპასთან პრაქტიკულად მთელ მსოფლიოს კიდევ ერთხელ კარგად ჩაახედოს იმაში, თუ რა ხდება ქვეყანაში. წიგნის საერთაშორისო ფესტივალის მთავარმა ორგანიზატორმა თბილისური მოგზაურობა რევაზ გაბრიაძის მარიონეტების თეატრით დაიწყო. დაათვალიერა ეროვნული მუზეუმის არქეოლოგიური საგანძურიც. Გვაქვს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა გერმანულ მუზეუმებთან. შეიძლება რომ იმ დროისთვის მოამზადოთ ახალი გამოფენები, რომელიც გააცნობს მსოფლიოს რა მაღალი კულტურა არის საქართველოს. Თავარ გამოწვევებზე, თარგმანების მნიშვნელობასა და თანამედროვე ქართული მწერლობის პერსპექტივებზე ესაუბრა გამომცემლებს. Მთავარი მომენტი არის ის, რომ ჩვენ ქართველი გამომცემლები აი ამ შესაძლებლობიდან გამომდინარე შევეცდებით და შევძლებთ გავაუმჯობესოთ ზოგადად წიგნის ინდუსტრია საქართველოში, წიგნის საგამომცემლო საქმე, რომ რაც შეიძლება მეტი მკითხველი გაჩნდეს ქვეყანაში. Წიგნის ბაზრობასთან შეთანხმებას საქართველომ ხელი გასულ წელს მოაწერა. იურგენ ბოსი ხვალ ახალ შთაბეჭდილებებს წაიღებს ფრანკფურტში, სადაც 2018 წელს საქართველომ მთელი მსოფლიოს მოხიბულა შეეცდება. რათან ხადაუჭდება ჩვენს ქვეყანას საპატიო სტუმრობა, ამას საგანგებო საორგანიზაციო კომისია დაითვლის, რომელიც სულ მალე შეიქმნება.